კი ჩათვლია საჭიროდ რომ ვაქცინა გაიგეთონ, ურჩევნიათ ხალხს გაიგეთონ ისეთ ადგილზე, სადაც რისკები და გვერდითი მოვლენები იქნება გათვალისწინებული. Da საექიმო ამბულატორიაში რო რაიმე მოხდეს წამლის გვერდითი მოვლენა, თუნდაც ანაფილაქსია, თუნდაც ტრომბოემბოლია, თუნდაც სხვა ის რიგი გართულებები, რომელიც ახლავს ვაქცინაციას, აქ დაზღვეულად არ მიმაჩნია ჩემი მოსახლეობა და ამიტომ ფიქრობ, რომ ეხლა ევროპელები ძალიან დიდი დონის ხალხი არიან და იქ 15 წუთშია სასწრაფო და 15 წუთში უკვე ემერჯენსი უწვენიათ პაციენტი. ეს ხარაგაულის დონეზე და საქართველოს დონეზე არ ხდება. იქ ამბობენ, რომ მარკეტებში იცრებიან, დიდ ვთქვათ აფთიაქებში, სადღაც. იმათ ის სხვა დონე აქვთ იქ და სხვა რელიეფი აქვთ და სხვა მომსახურების სერვისები აქვთ. და ჩვენთვის, ყალაფურეთისთვის არ მიმაჩნია და არც ამხალს არ მიაჩნიათ, რომ ეხლა რო რამე მომივიდეს ექიმო, 15 წუთში ვიქნები, მე რეანიმაციაში ვერ იქნები. ტყუილი ეს, ყალაფურეთი და 15 წუთში შე, ვერ მოგახვედრებს რეანიმაციაში, რომ შესაბამისი მომსახურება გაგიწიო. და ამიტომ მირჩევნია, რომ ჩემი მოსახლეობა, მე მაგათაც ამგაც რობითაც 19-დაო, დიაბეტი აქვს, გულისუკვარისობა აქვს, არითმია აქვს. მე ვეტყვი ამას, რომ წადი კლინიკაში, სადაც გვერდითი მოვლენების შემთხვევაში ვიღაცა დაგეხმარება და გაგიწევს სათანადო მოსახურეობას. თუ არა ჩხოლედა კი არ გვიჭირს ჩვენ და გამოკითხვა ანამნესის, სად რა არის ჩასაფრებული და რა მოვლენა მოყვება იმ აცრას, იმის პრევენცია სოფლის ამბულატორიას არ შეუძლია. ეს არის ზღაპარი. და თუ კი არის ისეთი მომსახურების დონე ქვეყანაში, რომ ნებისმიერ ადგილზე აცრილი პაციენტი 15 წუთში იქნება რეანიმაციაში, მე დავიწყებ აცრას.